მოგესალმებით. Დღეს გთავაზობთ ორ სიუჟეტს იმის შესახებ, თუ რა შედეგები მოყვა სტუდია მონიტორის უკვე გასულ ჟურნალისტურ გამოძიებებს. Წლებია ტყიბულში, მინდელის სახელობის შახტაში მუშების სამუშაო პროცესის დროს იღუპებიან. Ამ მხრივ არაფერი შეცვლილა. Ბოლო 4 წლის განმავლობაში გარდაიცვალა 18 და დაშავდა 20 ადამიანი. Დაზარალებულთა ოჯახის წევრები კვლავ აცხადებენ, რომ კომპანია მხოლოდ დაკრძალვის ხარჯებს ფარავს. Ისინი ფიქრობენ, რომ მეშახტეს სიცოცხლეს ფასი არ აქვს. Მეორე სიუჟეტი მერიის მიერ რიყის ტერიტორიის გასხვისებას ეხება. Თბილისის ბიუჯეტმა ტერიტორიის ყიდვა გაყიდვის შედეგად 10 მილიონი დოლარი იზარალა. Ეს ფაქტი პირველად სტუდია მონიტორის ჟურნალისტურ გამოძიებაში გაშუქდა. Ხელისუფლების შეცვლის შემდეგ კი სისხლის სამართლის საქმე გიგი უგულავას წინააღმდეგ აღიძრა. Ხმაურიანი სასამართლო დავა დღემდე გრძელდება. Ამდრომდე საავადმყოფოებში რჩებიან ტყიბულში დაშავებული მაღაროელები 6 დაზარალებულ. ტყიბულში მინდელის სახელობის შახტაში ბოლო უბედური შემთხვევა 2014 წლის 9 ივნისს მოხდა. Შემთხვევის დროს გარდაიცვალა 1, ხოლო დამწრობა მიიღო 6 მამე შახტემ. Დაშავებულები ტყიბულიდან რეანომობილებით თბილისში, დამწრობის ცენტრში გადმოიყვანეს. გავიგე 6 საათი იყო, რომ ასე ავარია მოხდა და მე წავედი, არაფერი არ ვიცოდი, წავედი და რომ მივედით შეყვანილები ყავდათ სამამწყოფოში. დამწრობა, ხელები, სახე, ზურგი და რა ვიცი. ფეხები ერთი ძალიან ძიმედარი კიდე ფეხები აქვს დამწვარი. Იყო აფეთქება და თავისთავად გამოიძახეს სამწვრთნელები. Ერთ-ერთი ჩემეულწრე და იქ რა სიტუაცია იყო ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ გამეორებითი აფეთქება მოხდა და არის ესეთი მდგომარეობა. Ტყიბულის შახტაში მომხდარი უბედური შემთხვევების შესახებ სტუდია მონიტორმა ჟურნალისტური გამოძიება 2 წლის წინ მოამზადა. Პირველი აფეთქების ხმა 2010 წლის 2 მარტს 22 საათზე და 20 წუთზე გაისმა. დაშავდა 1 და დაიღუპა 4 მაღაროელი. გარდაცვლილი მეშახტეების ოჯახის წევრები ჩვენთან საუბარში ამბობდნენ, რომ შახტის ფლობელმა კომპანიამ ŠPS საქნახშირმა GIG ჯგუფი დაზარალებულ ოჯახებს მხოლოდ დაკრძალვის ხარჯები გადაუხადა. ჩვენ არაფერი არ მიგვედია. მხოლოდ ისა, რომ ეს კაცი მოუკდა, ჩვენი თავის ბრალი არაფერი არ იყო, ესო თვითონ შახტის ბრალი იყო, ეს კაცი მოუკდა და ასახლავს 40 გადაუხადეს წლის თავი. Და არაფერი არ გეკუთვნით, ასე მე ასეთი პასუხი გამცეს. Ქენო არაფერი კომპენსაცია არ გეკუთვნით. ზაირა ბუხაიძის მეუღლე მინდელის სახელობის შახტაში უბედურ შემთხვევას ემსხვერპლა. Შახტები ტყიბულში საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დახურული იყო. Მინდელის და ძიძიგურის სახელობის შახტები 2006 წელს კომპანია GIG ჯგუფი საქნახშირმა ამუშავა. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის დამფუძნებელი მარშალის კუნძულებზე დარეგისტრირებული კომპანია ChemExim International-ია, რომელიც საქართველოს პარლამენტის წევრის დავით ბეჟუაშვილის დაფუძნებულია. ასეთ შემთხვევაში, როცა ადამიანი იღუპება, ეს დაკრძალვის ხარჯები, ანუ საკმარისი არის? Არა, ვინ თქვა მე მარტო დაკრძალვის ხარჯები? Აბსოლუტურად, მე გითხარით, რომ საბანკოს ესხებს უფარავთ ამათ. Არა სულუთლოვნები, ვინც რჩებათ ოჯახებს, მათი მიდის უზრუნველყოფა თანხით ყოველთვიურად სრულწოვნებამდე და არის პიროვნებები, რომელიც სრულწოვანი გახდა და მერის ბავში მეუყვანი და დავასაქმეთ. Არის კიდევ ესეთი საუბაცხოვრება გითხარით, განათლება, რეაბილიტაცია ხალხის და სომხეთში ყავდა გაგზავნილი რამოდენიმე პიროვნება, უკრაინაში სარეაბილიტაციო სერიოზული თანხები ეს გადახდილი. ბოლო წლებში შახტაში მომხდარი აფეთქებების დროს გარდაცვლილი მეშახტეების ოჯახების სოციალური მდგომარეობა გაუარესდა. აგვისტოში აღმოაჩნდა ეს სიმსივნე და წავედი. ახლა ამ წუთში საყოველთაო გამიჩნდა და უფასოდ გამიჩნდა ეს ქიმია. სანამ მანამ გამიჩნდებოდა, მანამდე თანხა არ მქონდა და ვთხოვე ფინანსურ დირექტორსა, ისედაც დირექტორს დამეხმარენ 600 ლარი. დახმარება როგორც ასეთი განსაკუთრებული არაფერი არ მიმიღია. ესა გიგითხარით. იატაკი ჩამევარდა ვთხოვე დირექტორს და გამიწია დახმარება და მიგო ისინი. მომკლა შვილო მათხოვრობა სხვის კაბინეტებში აზოტვა. ჩემი გაჭირო. აღარ შემიძლია ნერვებიც არ.
Nu, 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 Arminare, turam, becutnis, anpensia, dar la gata, si stahma, besahet, becutnis, stuarda, arminare. Samzu Harut, sarčos, danișnis, an compensații, micemis, valdebuleba, dam sakme bez, trezda obita țara aus, zgau si tipi sagit, trebuie să dai se sasam martlos, mișu obit, șeid zleba gadat gdes. Rad să fie trat zalientul, hangzliul, dar are efecturi procesări. Tunța compensației este motronit, arțer tojah, sa samartulos tuis armiu martaus. Chen araguat isa tancharom condes me imdeni ro adugat epsuha uha do mașin me aravisi isarmin daragat sa cuia tahmareva magram chen mito guindo da isarceli mito chevita neta sahazino adugat eviro caic etebiati mas ragat sa cuia sacme imatma armoiti estu argak etes ravici tu sheshinda im shakti suprosobis tu ragat sa mi ase imajubi ce uratxoba sarva gendeb mi shaktis personal virikit me dami khmarin mageni ეს არის მინდელის სახელობის შახტა, სადაც დაახლოებით 1200 ადამიანია დასაქმებული. ადგილობრივების ძირითად შემოსავლის წყაროს სწორედ ეს შახტა წარმოადგენს. თუმცა აქ ხშირად ხდება უბედური შემთხვევებიც. ბოლო 4 წლის სტატისტიკური მონაცემებით შახტაში დაშავდა 20 და დაიღუპა 18 მეშახტე. Ოცდაცამეტი წლის ლევან ნეფარიძე შახტაში ორი წელი მუშაობდა. Როგორც ოჯახის წევრები ამბობენ, ის გვირაბის ჩამონგრევის დროს ლოდის დაცემის შედეგად გარდაიცვალა. Შრომელი ბავშვი იყო, შრომელი ბიჭი იყო. Კრეველად მუშაობდა. Სულ ვაფრთხილებდით, სულ ვარიგებდით, რომ მორიდებულად ყოფილიყო, მაგრამ ალბათ გაწირული იყო უფლისგან და 13 ოქტომბერს დაასრულა თავისი სიცოცხლე. Ჩამოინგრა ჭერი. Ალბათ დიდი ლოდი ჩამოვარდა. Პატარა ქვა ჩემ შვილს ვერ მოერეოდა. Დაკარგა გონება და გაითიშა და შემდეგ ბიჭების დახმარებით მიცვალებული მაინც მყავს. Თორემ შეიძლება ისე დამარხულიყო რომ მკვდარიც ვეღარ ენახათ მერე. Რა უნდა ქნან შვილო, ჩვენს მხარეში მეტი დასაქმებაა. Araperi iar aristore. Șahtași, țali pehi samareși, ca șahtași roșehul. Informația iar gafzori, ce am îngrevit, ce ar muhtara, este o cmendit sangreși, cmendit sangreși, anu ușual, ca dați câteva nașiri smo poeba, ic cmendit sangreș, acus dahra, ormuci, ormuz da huti gradus, anu cica bod dahra. Ai ce rog, ibezi audivat, ormuz da hut dahra, ibezi, da aguicur de pehi da gadavar, devit, ai muhta analogiuri. Ეს მოხდა დიახ, ეს მოხდა მისი გადავარდნით, დაცემით. Ანუ გადავარდა 45 გრადუს დახრაზე და სადღაც 12 მეტრი მიმოძრავა ესე. Და მიიღო დაზიანება კედლის არეში. Ბოლო ერთი წლის განმავლობაში შახტაში ორი თანამშრომელი სატვირთო ვაგონების ჩახსნის დროს დაიღუპა. Ისინი სატვირთო ვაგონებს შორის თავის მოყოლის შედეგად გარდაიცვალნენ. Ერთ-ერთი საწარმოო პროცესის დირექტორის მოადგილე იყო, ხოლო 56 წლის ზურაბ ჯაფარიძე შახტაში ზედაპირზე დაახლოებით 4 წელი მუშაობდა. Ვაგონი გადატრიალდა, მე მგონი ვერესებიდან ჩამოვარდა და ნუ მე მანქანეს ასე ვთქვათ მოხმარების მიზნით უთხარ რომ დაჯექიო შენ ანუ რულზეო და მე ჩავხსნი ვაგონებს და გაიყვანეო და წამოყვებიო. Am გადახსნის დროს მე მანქანა ვერ გაიგო თუ რა მოხდა მან ზუსტად ვერ გეტყვით. Ანუ ხელი უნდა ჩაეყო და უნდა მოეხსნა ეს ვაგონი რომ წასულიყო ეს ვაგონები. Რომ ვერ მიწვდა იქ. Თავიც ჩაყო რომ შეეხედა ალბათ რა ხდებოდა და მაგ დროს გაინძრა ვაგონები. Და თავის ამოღება ვერ მოასწრო. Რავი ისე იღრიალო როგორც ბიჭების ნათქვამი იყო იქ. Ისე იყვირა რომ თელი შახტამ გაიგო. Ერთი საათი დაგვიანებით არ ვიცი უფრო მეტი დააგვიანდა რეალურად, იმიტომ რომ მაგ რეგიონში არის 3-4 მანქანა არის.
ეს მანქანა შეიძლება ქუთაისში იყოს, შეიძლება რაჭაში იყოს, შეიძლება არ ვიცი სად იყოს. აი ესე თელ დასავლეთში დარბის ეს მანქანები ამ. შრომის უსაფრთხოების ექსპერტი ვიქტორ დოლიძე შახტაში გახშირებულ უბედურ შემთხვევებს მოძველებულ ინფრასტრუქტურას უკავშირებს. ეხლა რა შემთხვევაში გვაქვს საქმე? თუ იმ გამოცდილებას გავითვალისწინებთ, რაც ჩვენ შახტებს თავსაა გადატანილი, ეს არის თვითონ აგონეტები, რაზეც მოძრავენ ეს რელსები, იშვიათად იცვლება. საკმაოდ ცვირადღირებული სიამოვნება ღათი რემონტი და ვაგონების გადავარდნა ხშირად ხდება. ეს ხდება ჭიათურაშიც ძალიან ხშირად, ჩემი თვალით ვინახავ ჭიათურის მაღაროებში, რა მდგომარეობა, თვითონ ბორბლებიც გაცვეთილია, მისი დამცავიც გიდეები, გადავარდნა დამცავიც გიდეები ფაქტორად დამუშავებულია, რელსებიც საკმაოდ მორყეულია და იქ იმ ადგილებზე, სადაც განშტოებებია და სხვადასხვა მიმართულებებით მიდის ხშირად ხდება ვაგონების ჩავარდნა. ეს სამუშაოები, რომლებიც აუცილებელია და უნდა განხორციელდეს შრომის უსაფრთხოების კუთხით, ძალიან ბევრ დანახარჯებს საჭიროებს. იქიდან გამომდინარე, რომ არ არის ვალდებულება, რაღაც გამოსწორდეს, რაღაც უსაფრთხოების კუთხით იყოს მიღწეული, შესაბამისად ნაკლებ დანახარჯებს გასწევს საწარმოს წარმომადგენლები და რისკებით სახეზე გვაქვს. მთავარი მიზეზი ისევ არის ის, რომ დაბალი არის შრომის სტანდარტები. ამას შრომის უსაფრთხოების წესებს არ ღვევენ როგორც დასაქმებულები, ასევე არ ხდება დასაქმებლის მიერ კონტროლი თითოეული სამუშაო ადგილის. შესაბამისად კონტროლს მოკლებული ობიექტი ესეთ რისკებს შეიცავს. თუმცა საქნახშირი GIG ჯგუფის დირექტორი საწარმოო საკითხებში ბეჟან ბალავაძე ამბობს, რომ შახტაში ინფრასტრუქტურის განახლება მუდმივად ხდება. რელსის შეცვლა ხდება მაშინ, როდესაც დასაშვებზე მეტად არის აი ვთქვათ დამუშავებული ის რელსის ესე ვთქვათ თავი, რომელიც უკვე იქ არის. მას აქვს დასაშვები პარამეტრები. ის შეიძლება საბჭოთა კავშირის კერე ნიკოლოზის დროიდან იყოს, მაგრამ კონდეს იმას ის სიმაგრე და აი სიმაღლე იმ რელსის თავს, რომელიც დასაშვებია უკვე. და რაც შეიძლება რელსების შეცვლა, ეს არის მუდმივა, ჩვენ ყოველთვიურ რაცვლით მონაკვეთებს. ეხლა ხანაც, ეხლა გუშინაც შემოვიდა უკვე 400 მეტრს უნდა შევცვალოთ. გზის მოხელეთა ბრიგადები გვაქვს შექმნილი სპეციალურად. სხვათვის 20 კილომეტრი მოქმედი რკინიგზარი ჩვენთან გვირაბებში. 20 კილომეტრი და ეს დამარწმუნებით არ არის ცოტა. არა, ეს ხშირი გადავარდნები, მაგის ჩვენ სპეციფიკა გვაქვს. არა, ეს ხშირი გადავარდნები, არ ვიცი თქვენ საიდან გათვალთ, ხშირი გადავარდნები ხდება. 2012 წლიდან შპს საქნახშირმა მეშახტეები GPI ჰოლდინგში დაასვია. ამის შემდეგ დაღუპული მეშახტეების ოჯახები უბედური შემთხვევისთვის გათვალისწინებულ თანხას სადაზღვეო კომპანიისგან იღებენ. გვერდში დაგვიდგნენ, დასაფლავების ხარჯები გაიღეს, სასაფლაოს ხარჯები დაგვეხმარენ. ეს თითოეული მეშახტე დაზღვეულია თავისთავად და დაზღვევის თანხაც ავიღეთ, დაგვეხმარენ. ყველას უსურვებ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას ყველა მეშახტეს. და ჩემსავით ნურცერტი დედა ნუ გამწარდება. მეტი რა უნდა ვთქვა შვილო? ჩემი სანადღეში ნურცერტი დედა ნუ ჩავარდება. და ელევანი იყოს ბოლო მსხვერპლი შახტაში. ნურცერტი ნუ დაიღუპება. შპს საქნახშირი GIG-ის მონაცემებით 2007 წლიდან შახტაში გარდაიცვალა 19, ხოლო მძიმე და მსუბუქი დაზიანება მიიღო 54-მა მეშახტემ. არსებობს საერთაშორისო სტატისტიკა, რომელიც ითვლის ყოველ მონგრეულ მილიონ ტონაზე ერთი მეშახტის დაღუპვას. ჩინეთი მსოფლიოში პირველ ადგილზე იყო ყოველ მილიონ ტონაზე და დაანგრეულ მონგრეულ ტონა ნახშირზე, ეს იყო თვარდები 5 მეშახტე. ხონდა დაღუპული ჩინეთს. აი იმ პერიოდში ტყიბული შახტამ ჩინეთს გაასწრო. როდესაც ჩინეთში მონგრეული თან შედარებით, აი ტყიბულში მონგრეული იყო 600,000 ტონა ნახშირი და 600,000 ტონაზე დაღუპული იყო 12 მეშახტე. 2006 წელს გაუქმებული შრომის ინსპექცია ევროკავშირის მოთხოვნით მომავალი წლიდან უნდა ამუშავდეს. ექსპერტებს ახალი კანონპროექტის იმედი აქვთ, რომლის ამოქმედების შემდეგ მეშახტეების ჯანმრთელობა და სიცოცხლე უფრო დაცული იქნება.
Didi odenobit sabiujeto tanxebis mithviseba gaplangvisa da gansakutrebit didi odenobit ukanunu shemosavlebis legalizatsiis pulis gatetrebis faktebze gamodanelia dadgenileba khalak Tbilisis meris Georgi Ugulavas pravdebis shesakheb. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ხელისუფლების ცვლილებისთანავე თბილისის უფლებაშეჩერებული მერის გიგი უგულავას წინააღმდეგ რამდენიმე საქმეზე გამოძიება დაიწყო. გიგი უგულავას ბრალდებებიდან ერთ-ერთი რიყის მიმდებარე ტერიტორიის გასხვისების საკითხია. Სტუდია მონიტორმა ამ თემაზე გადაცემა გამოძიების დაწყებამდე რამდენიმე თვით ადრე გააკეთა. Studia monitoris gadatsemis mihedvit khelisupleba riqis territoriit jer kidev 2005 tsels dainteresda. Sababi zveli ubnis reabilitatsia iqo. Khalakis mesveurtatvis miughebeli aghmochda Tbilisis istoriul tsentrshi restornebis arseboba. Riqeze ganlagebuli restornis mepatroneebi prokuraturas agitkhavdnen da sakutrebas sakhmtsipos chuknidnen. Erchvenier dges ais droebit sargeblobashi miughebuli sakutreba gadaikses კერძო საკუთრებად, ისე რომ მათ გადაიხადეს ნოლი თეთრი ამაში, ქალაქის ცენტრში, ქალაქის გულში. Ხელშეკრულება, რომლითაც მესაკუთრემ აჩუქა ეკონომიკური განვითარების სამინისტროს ეს ქონება, არის იძულებით დადებული. Ამ გზით რიყის ტერიტორიის ნაწილი თბილისის თვითმმართველობამ უკან დაიბრუნა, თუმცა რიყეს სახელმწიფო საკუთრებაში დიდი ხანი არ დარჩენილა. Მერიამ რიყეზე 4 ჰექტარი 2006 წელს ორითვის შექმნილ კომპანია შპს ახალ რიყეს 7 მილიონ დოლარად განვადებით მიყიდა. ხელშეკრულების მიხედვით ახალ რიყეს გარკვეული ვალდებულებები უნდა შეესრულებინა. Კერძოდ ხელშეკრულებაში ეწერა. Გამწვანებული ზონა უნდა შეადგენდეს ტერიტორიის არანაკლებ 20%-ს, რათა ეს ზოლი იყოს საფეხმავლო, რასაც ორგანულად დაუკავშირდება ქვეითად მოსიარულეთა ხიდი, ან ორი ხიდი, რომელიც იქნება ორი სანაპიროს კოლორიტული დამაკავშირებელი და გადებული იქნება დაახლოებით ბერიკონიდან საზოგადოებრივ ცენტრამდე. Გარდა ამისა, ახალ რიყეს არქიტექტურული კონკურსის ჩატარების ვალდებულებაც ჰქონდა, რომლისთვისაც 500.000 დოლარი უნდა დაეხარჯა. Ორი წელი ისე გავიდა, რომ კომპანია შპს ახალ რიყეს არც ერთი საკონკურსო პირობა არ შეუსრულებია. Ორი წლის შემდეგ კი 7 მილიონ დოლარად გაყიდული ტერიტორია ძველი ქალაქის რეაბილიტაციის და განვითარების ფონდმა 17 მილიონ დოლარად უკან გამოისყიდა. აღებული ვალდებულებების მიუხედავად 7 მილიონის გადახდის შემდეგ 2008 წელში ძველი ქალაქის რეაბილიტაციის და განვითარების ფონდმა იგივე ტერიტორია 17 მილიონ ამერიკულ დოლარად გამოისყიდა უკან, ანუ სხვაობა იყო 10 მილიონი დოლარი ამ შემთხვევაში. შესაბამისად, ლოიკურად ჩდება კითხვა, რომ ეს 10 მილიონი ხომ არ იყო, ვთქვათ, ზედმეტად გადახდილი თანხა და რეალურად ეს არ ყოფილა, ვთქვათ, გაუმჯობესებული ტერიტორიის ან შექმნილი რაღაც ინფრასტრუქტურის, პარკის და ასე შემდეგ სანაცვლოდ გაღებული თანხა. Ამ შემთხვევაში არათუ მეტი თანხა უნდა გადახდილიყო რეალურად, არამედ საუბარი უნდა ყოფილიყო ტერიტორიის უკან დაბრუნებაზე, ვინაიდან თუკი კომპანია არ ასრულებდა აღებულ ვალდებულებებს, მერიას უნდა ეფიქრა ხელშეკრულების შეწყვეტაზე. Ფონდი თბილისის მერიის დაარსებულია და მართველ რგოლში სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად თბილისის მერიის იმდროინდელი მაღალჩინოსნები მამუკა ახვლედიანი, დავით ავალიანი, დავით ნინიძე და გიორგი საბანაძე იყვნენ. საქმესთან დაკავშირებით დაიკითხა მამუკა ახვლედიანიც, რომელიც რიყის გასხვისებისას მიწის მართვისა და განკარგვის კომისიის თავმჯდომარე იყო. კომენტარი: მიწის ნორმატიული ფასი დროისათვის გახდა 36 ლარი, ანუ რიყის ტერიტორიის ღირებულება საშუალოდ გამოვიდა 1.5 მილიონი ლარი, იგი გასხვისებული იქნა 7 მილიონ ამერიკულ დოლარად, რაც 900%-ით უფრო ძვირია ვიდრე ღირებულების ფასი. Ვინ იყო შპს ახალი რიყე, რომელსაც ფონდმა 10 მილიონი დოლარით მეტი გადაუხადა? Ჩვენი გამოძიების მიხედვით ახალი რიყის მფლობელი ოფშორში დარეგისტრირებული კომპანია GMC Holding-ი, დირექტორი კი ლევან ყარამანიშვილი იყო. ლევან ყარამანიშვილი პრესაში გავრცელებული ინფორმაციით პრეზიდენტ სააკაშვილთან დაახლოებული ბიზნესმენია. რიყის ტერიტორიის ყიდვიდან რამდენიმე დღეში კომპანიამ წილის 80%, ასევე ხელისუფლებასთან დაახლოებულ რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენს დავით იაკობაშვილს მიყიდა. გამოძიებამ დაადგინა, რომ ეს 10 მილიონი დოლარი სინამდვილეში ტელეკომპანია იმედის ხელში ჩაგდებას მოხმარდა. სინამდვილეში კი 10 მილიონი ამერიკული დოლარი ჯოზეფ კეისათვის გადასაცემად იყო განკუთვნილი. ქალაქის მერიამ 2008 წლის 29 დეკემბერს ქალაქ თბილისის მთავრობის სახელით გამოსცა დადგენილება,
რომლის საფუძველზეც თბილისის მერიის მიერ დაფუძნებული ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდიდან რიყის ტერიტორიის უკან გამოსყიდვის მიზნით შეპესე ახალ რიყეს გადაერიცხა 17 მილიონი ამერიკული დოლარი. Ამის შემდეგ შეპესე ახალი რიყეს ხელმძღვანელობასა და ჯოზეფ კეის კომპანიას Black Brown Limited შორის გაფორმდა ფიქციური ხელშეკრულება, რომლის საფუძველზეც შეპესე ახალი რიყეს საბანკო ანგარიშებიდან ჯოზეფ კეის კომპანიის საბანკო ანგარიშზე გადაირიცხა 8.811.189 ამერიკული დოლარი. Anu telekompania imedi misakutrebuli ikna byudzhetis kutmili tanxebis mitvisebisa da shemdgomi gatetrebis gzebit. Gamodziebis ert-erti dziritadi mozme tviton Joseph Kaya. Kays chvenebashi vkitkhulobt. David Kezerashulma kategoriuli tonit mitkhra, rom gadaqvetileba iqo miqebuli, rom me unda dametmo matvis teleimedi. Მე ვუპასუხე რომ ტელეიმედან დაკავშირებულ საკითხებზე მოლაპარაკებას ვაწარმოებდი მხოლოდ მიხეილ სააკაშვილთან. შესაბამისად ამ საკითხზე აუცილებლად მჭირდებოდა მასთან დალაპარაკება. Აღნიშნულზე დავით კეზერაშვილი გავიდა კაბინეტიდან. Რამდენიმე წუთში უკან დაბრუნდა და მომაწოდა ტელეფონი, რომლის ხაზზე იყო მიხეილ სააკაშვილი. Მან ტელეფონში მითხრა რომ ტელევიზია უნდა დამეთმო. ჩათვალე რომ მე მაძლევ ტელეიმედს. Გონივრულად თუ მოიქცევი, ჩვენი მეგობრობა ამის შემდგომაც გაგრძელდება. Უბრალოდ ტელევიზია უნდა მომცე მე და კეზერა რასაც გეტყვის დაუჯერე. ჩათვალე ეგ რასაც გეუბნება, გეუბნები მე და ტელეფონი გამითიშა. დავით კეზერაშვილთან შეხვედრიდან სავარაუდოდ მეორე დღესვე შევხვდი თბილისის მერს გიორგი უგულავას, მის სამუშაო ოთახში. გიორგი უგულავა მითხრა, რომ ტელეიმედის გადაფორმებისთვის საჭირო ყველა იურიდიულ დოკუმენტს გაამზადებდნენ თვითონ. Ჩემთან ერთადერთი საჭირო იქნებოდა, რომ უკვე გამზადებულ დოკუმენტებზე მომეწერა ხელი. Ასევე მან განმიცხადა, რომ ისინი სრულყოფილად დაითვლიდნენ იმ დანახარჯს, რაც მე მქონდა გაწეული ტელეიმედში და სრულად ამინაზღაურებდნენ. Ერთადერთი ის ვიცოდი გიორგი უგულავასგან, რომ ფორმალურად მიტოვებდნენ 10% ტელეიმედში. Ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდი უკვე ლიკვიდირებულია. Მისი სამართალმემკვიდრე თბილისის განვითარების ფონდია, თუმცა რიყის გახმაურებულ საქმეზე სტუდია მონიტორთან ფონდის წარმომადგენლებმა საუბარი არ ისურვეს. გიორგი უგულავა კი დღეს ბრალდებებს უარყოფს და პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს. მთავარი მოწმე ჯოკერი კვლავ რჩება და არის ჯოზეფ კეი, რომლის რეპუტაცია საზოგადოებისთვის კარგად არის ცნობილი. Თვითონ ეს ფაქტიც მიუთითებს, რომ გამოძიება აბსურდულია და გამოძიებას უჭირს. Და ძირითადად მოწმეებად მოყვანილი ყავს ან ასეთი საერთაშორისო დონის აფერისტი, როგორც ქეია, ან მათ შორის ისეთი ადამიანები, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში არიან და მასზე ზემოქმედება ძალზედ ადვილია. Საქმის კიდევ ერთი მონაწილე ყოფილი თავდაცვის მინისტრი დავით კეზერაშვილის საქართველოში არ იმყოფება და ბრალი დაუსწრებლად წარუდგინეს. Ის ქართული მხარის მოთხოვნით საფრანგეთში დააკავეს. ოთხთვიანი წინასწარი პატიმრობის შემდეგ კეზერაშვილი ექსან პროვანსის სააპელაციო სასამართლომ გაათავისუფლა და საქართველოში ექსტრადირებაზეც უარი განაცხადა. ძალიან მიხარია, რომ ესეთი გადაწყვეტილება მიიღო საფრანგეთის სასამართლომ. Იმიტომ რომ ორივე საქმე ჩემს წინააღმდეგ იყო აბსოლუტურად ხელოვნური და მე მიხარია რომ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ პოლიტიკურად მოტივირებული იყო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა იყო. ფაგას მოვიფიქრეთ. ეს ერთი. ეს ორი. გიგი უგულავას წინააღმდეგ სასამართლო პროცესი დღემდე გრძელდება. სასამართლოზე ხვალ 7 ივლისს საქმის მთავარი მოწმის ჯოზეფ კეის დაკითხვას ელოდებიან.